რა არის იცით? დიახ. მე მითხრეს რომ 130 კვადრატულიაო და ეს არის 130 კვადრატი. დიახ, მე და ჩემ ადამ უკვე ორჯერ გადავზომეთ და 130 კვადრატულია. დიახ. ისა ამათ პატარა ნაბიჯები აქვთ და და ოკე ეხლა ეს. ლაშა, და ლაშა. იცით რა მაინტერესებს? გარანტია ხო გვაქვს? დიახ, აქვს. აი 3 წლის განმავლობაში თუ გაფუჭდება, ჩვენთან მოიტანთ და ახლით შეგიცვლით. და 3 წლის მერე თუ გაფუჭდება, არ შეგიცვლით? უკაცრავად, მაგრამ 3 წლის მერე ჩვენ აღარ ვართ პასუხისმგებელი და ვერ შეგიცვლით. ჰა, ხო, დიახ. ვაიმე. 10 წელიც რომ გავიდეს, მეტი არ მინდა გაფუჭდეს და შეგვიცვლიან კი რა, მეტსაც იზამენ. ნეტა.